საბურთალოს რაიონის გამგებელი და კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსი ასათიანისა და ზაქარიაძის ქუჩებზე მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გაეცნენ და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ. ქუჩებში გამგეობა და კეთილმოწყობის სამსახური პარალელურ რეჟიმში მუშაობენ. ზაქარიაძის 3 ნომერში მდებარე კორპუსს გამაგრებითი სამუშაოები უტარდება. პროექტს კეთილმოწყობის სამსახური ახორციელებს და მისი ღირებულება 1 000 000 ლარს აღწევს. ასათიანის ქუჩაზე კი საბურთალოს გამგეობამ სანიაღვრე ქსელი მოაწყო. საბურთალოს რაიონის გამგეობის მიერ განხორციელდა ასათიანის 12-ის ეზოში სანიაღვრე ქსელის მოწყობა და ასევე მოეწყო ასფალტის საფარი. ასევე ჩვენ გეგმაში გვაქვს ასათიანის ზაქარიაძის კვეთაში გვერდზე მიმდებარე ტერიტორიაზე ასფალტის საფარის მოწყობა. ეს კორპუსი იყო მესამე კატეგორიაში, მწვავე ავარიულ მდგომარეობაში, რომელზეც დაიხარჯება დაახლოებით 1 000 000 ლარი. სამუშაოები დასრულდება სექტემბრის თვის ბოლოსათვის.